Telekompania Kartuli Archi წარმოგიდგენთ. Მთელი ჩვენი არსება უნდა იყოს მობილიზებული იქითკენ, რომ ჩვენ როგორმე ქრისტეს შევხვდეთ. Пасухები კითხვებზე, რომელიც თითოეულ ჩვენთაგან საინტერესებს. Მერთან, ცოცხალი პიროვნული ურთიერთობა. პიროვნება კი არა ვარ განცალკევებული ცალკე, როცა იერარქიაში ვარ, მე ეკლესიის წარმომადგენელი ვარ. Წავე შეკითხვები და თემები საინტერესო განხილვა. როგორ გინდა გააგებინო, რომ არ შეიძლება ჰომოსექსუალიზმი, არ შეიძლება სხვის ცოლთან დაწოლა, არ შეიძლება ზოოფილია. როგორ გააგებინო? უყურეთ დეკანოს თეოდორეს საავტორო გადაცემას ქრისტიანობა დღეს. მასთან, ანუ ღმერთთან, როგორც ადამიანთან, მივდივარ როგორც მოწაფე. კლავ, მოგესალმებით. სამწუხაროდ ტექნიკური შეფერხება აღმოჩნდა და ასე რომ შენდობას ვითხოვ ყველა სახელით, თუმცა ასე პირდაპირ დამნაშავე არ არსებობს, მოხდა ტექნიკური შეფერხება, რის გამოც ჩვენ ჩანდით, მაგრამ ხმარის მოდა. რა თქმა უნდა, არასასემონო არც თქვენთვის, არც ჩემთვის, ძალიან ძნელია, როცა გული ცდილობ ისაუბრო და არავის არ ესმის. მეორეს ხოლმე მგლელი ამას ცოტათი მიჩეულია კაცმა რო თქვას, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად გვიწევს ხოლმე მგლების თავზე სახარებას კითხვა. ბუნებრივია, იმიტომ რომ ქრისტიანობა ძნელად აღსაქმელი, ძნელად გასაგების არწმუნოებაა და ეს მდგომარეობა ძალიან ნაცნობია ჩვენთვის, როცა ვამბობთ, მაგრამ ხშირად ნაკლებად არის ხოლმე გაგებული. არავინ იფიქროს, რომ მხოლოდ იმიტომ არ არის ხოლმე გაგებული, რომ ჩვენ არასწორად ვამბობთ. ჩვენ, რა თქმა უნდა, ძალიან ხშირად არასწორად ვსაუბრობთ, მაგრამ სწორადაც რომ ვისაუბრო, სასულიერო პირმა გაგება რთულია, იმიტომ რომ თავად თუ სასულიერო პირი სწორად საუბრობს, მისი გაგება მხოლოდ იმ შემთხვევაშია შესაძლებელი, თუ ქრისტესაც გაუგებდნენ. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ქრისტეს სამწუხაროდ ვერ გაუგეს. ძალიან მცირე რაოდენობა ადამიანებისა გაუგო და უმრავლესობა ვერ გაუგეს და გაიმეტეს სასიკვდილოდ. გვახსენდება უდიდესი მისიონერის პავლე მოციქულის, რომელიც იყო უგანათლებულესი ადამიანი საკუთარი დროისა, თავისი დროისა და მისი ქადაგებლობა, მისი სიტყვა ათენში, არეოპაგში, სადაც მას ასევე ჭკვიანი და ბრძენი და ფილოსოფიის მოყვარული ადამიანები უსმენდნენ და წარმატება არც თუ ისე დიდი აღმოჩნდა პავლე მოციქულის, ხოლოთ რამდენიმე ადამიანმა ისმინა მისი დანარჩენმა დასცინეს, უარყვეს მის სიტყვა, თუმცა ამ რამდენიმე ადამიანში იყო ეკლესიისათვის ცნობილი უდიდესი წმინდანი, მოღვაწე, დიდი მისტიკოსი, ქრისტიანული მისტიკოსი, გულისხმობ წმინდა დიონისე არეოპაგელი. ასე რომ ამას მიჩვეულები ვართ, როცა საუბრობთ და არ ესმით. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, ხუმრობით. მაგრამ ჩვენ ვეცადოთ, რომ კვლავ დავიწყოთ საუბარი, კვლავ გავაგრძელოთ და ის ციკლი, რომელიც შეწყდა გასულ წელს, აღვადგინოთ. ამ ციკლის სახელწოდება იყო ქრისტიანობა დღეს და ჩვენ შეგნებულად დავარქვით მიზანმიმართულად ეს სახელი, იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ ქრისტიანობა ვერ არის გაგებული, თუნდაც იმიტომ რომ ვერ არის წარმოჩენილი, როგორც ეს საჭიროა. ამას თავისი ობიექტური და სუბიექტური მიზეზები აქვს. ობიექტური ის, რომ რა პერიოდი გამოვიარეთ, ვიცით, და ქრისტიანობა ეს უბრალოდ წიგნიდან არის სწავლება, ეს არის ცხოვრების წესი და უბრალოდ თეორიულად მისი შემეცნება შეუძლებელია, თუ შესაბამისად არ ცხოვრობ და ჩვენ ეს ცხოვრება წლების განმავლობაში ქონდა შეწყვეტილი, თითქმის შეწყვეტილი, იმიტომ რომ ბოლოს მისი შეწყვეტა უბრალოდ შეუძლებელია, იმიტომ რომ ღმერთის ძალმოსილება ყოველთვის არის ეკლესიაში. აქვს სუბიექტური მიზეზიც, ჩვენი მწირი განათლება, გამოუცდელი სულიერება, ნაკლები მოშურნეობა ამ საქმეში, რომ უფრო მეტად და უკეთესად ვაკეთოთ. ასე თუ ისეა, რა თქმა უნდა, პრობლემა სახეზია. თუმცა ჩვენ ვცდილობთ, რომ ეკლესიას გულისხმობ, რომ ეს ხარვეზი ამოივსოს და ჩვენი გადაცემების ეს ციკლიც ერთ-ერთი მცდელობაა ამ შემთხვევაში ეკლესიის მხრიდან, რომ ის ბნელით მოცული ეს ბურუსი, რომელიც შავი ბურუსი, რომელიც ბნელი, რომელიც ეკლესიის გარშემოა, რომელიც ქმნის, წარმოქმნის, წარმოშობს გარკვეულ მითოლოგიებს ეკლესიის შესახებ, თუ რა არის და როგორია ეკლესია, ეს გაიფანტოს და წარმოჩინდეს
ეკლესიის სწავლების ნამდვილი სახე და ჩვენ ღრმა დავარ დარწმუნებული რომ ეკლესია რადგან ეს არის სწავლება ღვთაებრივი და ანუ მას მისი წყარო აი მისი მოძღვრების წყარო არის ცოცხალი ღმერთი რომელიც არის ღმერთი სიყვარული რომელიც არის სიყვარული რომელიც არის სიკეთის და ბედნიერების და სიცოცხლის ისავსე ჩვენ გვწამს რომ ის სწავლება ჭეშმარიტი ქრისტიანული ყოველგვარ აი ამ ბურუს და სიბნელეს განაქარვებს და ყველა ეს მითოლოგია გაცამტვერდება რომელიც ეკლესიას რაღაც ჩამორჩენილობის სიბნელის საზოგადოებრივი მუხრუჭის ინსტიტუტად წარმოაჩენს და დარწმუნებული ვართ რომ ეკლესია ისეთ საოცარ ღირებულებას გვიჩვენებს ღირებულებებს გვიჩვენებს მაგალითად თუ რისთვის არის ადამიანი შექმნილი და დაბადებული რა წარმოადგენს ადამიანის ცხოვრების საზრისი რა არის საერთოდ სიცოცხლე რა არის თავისუფლება და რა არის სიყვარული რა არის იმედი რა არის მარადიული სიცოცხლე და ამას არაუბრალოდ წარმოაჩენს ეკლესია რაღაც ლოზუნგებს ან თუნდაც მოწოდებებს კი არ წარმოაჩენს თქვა და აი კი არ მოგვიწოდებს უბრალოდ რა ასე და ასე დამგვარად ვიცხოვრო და ეს არის კარგი და ეს არის ცუდი არა როდესაც ეკლესია საუბრობს თქვა მაგალითად თავისუფლებაზე ამავე დროს იგი გზასაც გვიჩვენებს ამ თავისუფლების მოსაპოვებლად და ძალასაც გვაძლევს ოღონ ეს ძალა სახთო ენერგია ამიტომ გესმით ერთია როცა იქნებოდა მოწოდება ან ყალბი ლოზუნგი მით უმეტეს მაგრამ მეორეა როცა მორტო მარტო მოწოდება კი არ არის გზის ჩვენებაა და პლუს არის საოცარი ძალა და ენერგია ღვთაებრივი რომელიც ყველა მოწოდებას თან ახლავს რომელიც გვაძლევს ანუ ეს ღვთაებრივი ძალმოსილება გვაძლევს საშუალებას ესა თუ ის ღირებულება იყოს არა აბსტრაქცია რაღაც იდეის სახით არამედ იგი რეალურად ჩვენში განხორციელდეს ჩვენ ესეთი ფორმატი გვქონდა რომ ყოველთვის როცა ვიკრებებოდით კვირა დღეს რადგან ეს კვირა დღე იყო მით უმეტეს ამიტომაც და გარდა იმისა და ასევე იმიტომ რომ კვირა დღე განსაკუთრებული დღე არის ეკლესიისათვის სწორედ კვირა დღეს წირვაზე აღმოკითხული сахарები და სამოციქულოთი ქონოდა რაღაც ერთგვარი მიმართულება თქვათ ყოველი შეხვედრისას და აი ამ მიმართულების გვესაუბრა და შემდგომში თქვათ როცა თქვენი მხრიდან იქნებოდა ინტერესი იქნებოდა თქვენი მხრიდან შემოსული ზარი ჩვენ თქვენ მიერ დასმულ კითხვებზე ვცდილობდით პასუხი გაგვეცა რა შეიძლება კვირა დღეს კვირა დღე რატომ არის მნიშვნელოვანი მოკლედ რომ თქვათ იგი არის მნიშვნელოვანი იმიტომ რომ არის ხატი მარადისობისა და სიცოცხლის სიკვდილზე სიკეთის ბოროტებაზე გამარჩვების სიმბოლო იმიტომ რომ კვირა დღეს აღდგა ჩვენი უფალი იესო ქრისტე მკვდრეთით. ანუ ყოველი კვირა დღე ეს არის ჩვენს მიერ ჯერ ერთი გახსენება იმ საოცარი დიდი საიდუმლოებისა, რასაც მაცხოვრის მკვდრეთით აღდგინება ქვია და მინდა გითხრათ რომ მკვდრეთით აღდგომა არ ნიშნავს უბრალოდ გარდაცვლილის გაცოცხლებას, გარდაცვლილის ხეულისათვის ბიოლოგიური სიცოცხლის დაბრუნებას. მკვდრეთით აღდგომა ეს სხვა რამეა, იმიტომ რომ ამ დროს მოხდა მაცხოვრის ადამიანური ბუნების განღრთობის მეორე ეტაპის დასაწყისი პირველი ეტაპი ჩასახვისთანავე დაიწყო მაცხოვრის ადამიანური ბუნების განღრთობის პირველი ეტაპი იწყება ჩასახვისთანავე როდესაც ძეღმერთის პიროვნება თავის თავში მიიღებს ადამიანურ ბუნებას რომელსაც იღებს ქალწულ მარიამისაგან და მეორე ეტაპი იწყება აღდგომით რომელიც გრძელდება ამაღლებით და განსრულდება მარჯვენით ღვთისა და მამისა დაждდომით, ანუ როდესაც სრულად იქნა განხთობილი ადამიანური ბუნება. აღდგომა ამიტომ ნიშნავს არაუბრალოდ ბიოლოგიურ გაცოცხლებას, არამედ ეს არის ადამიანური ბუნების და ადამიანურ ბუნებაში მატერიის, იმიტომ რომ ადამიანური ბუნება შედგება მატერიისაგან და არა მარტო მატერიის, ადამიანური ბუნება მარტო მატერიისაგან არ შედგება, იგი შედგება უკვდავი სულის და უკვდავი სული ეს არის ღვთის მიერ შექმნილი ენერგია, რომელიც არის ცოცხალი, ისე როგორც
ვთქვათ, ანგელოზების ენერგია. ანგელოზი არის ღვთის მიერ შექმნილი ენერგია, რომელსაც აქ პიროვნული არსებობა და სიცოცხლე, ანუ მას აქ შემეცნების უნარი, თვით შემეცნების უნარი, სიყვარულის უნარი და ასე შემდეგ. ასე იგი ადამიანი არის ნაერთი ანგელოზებრივი და მატერიალური სამყაროსი. ამიტომ ადამიანი თავისი მდგომარეობით პოტენციაში აღემატება ანგელოზებსაც, როგორც ქრისტიანობა ასწავლის და აი მიუხედავად იმისა, რომ დღეს მაგალითად აი ამ ეტაპზე სანამ ადამიანი გახვთობილია, ანგელოზები ჩვენზე აღმატებულნი არიან თავიანთი მდგომარეობის გამო, მაგრამ პოტენციაში ადამიანი აღემატება და როდესაც ესე იგი მოხდა აღდგომა, მოხდა განახლება მთელი ადამიანური ბუნებისა და მათ შორის ხორციელ ბუნებას თუ შევეხებით, კვლავ ხორციელი ბუნების, ხორციელ ბუნებაში მატერიის განახლება და გახდა ისეთი, როგორიც გახდება მთელი სამყარო, როდესაც მაცხოვარი დაბრუნდება და თითოეული ადამიანი, როგორც როცა მაცხოვარი დაბრუნდება და მოხდება სამყაროს მთლიანად ფერიცვალება და შეცვლა. ამიტომ აღდგომა არის, ქრისტეს აღდგომა არის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეული ჩვენთაგანისათვის და ეს გამარჯობა სიცოცხლისა, სიკვდილზე და სიკეთისა ბოროტებაზე ხელშესახები გახდა ჩვენთვის, როგორც მოციქულებს ეუბნება შემახეთ, ანუ თქვენს წინ დგას არა მოჩვენება, არამედ რეალურად მე ვარ, აღდგარი მკვდრეთით, ანუ შესახები გახდა და შესახები გახდა და იგი თავის აკვეთით ვრეთით აღდგარდა ამაღლებულ განხთობილ ბუნებას, ეკლესიის საიდუმლოებაში გვაძლევს თითოეულ ადამიანს და ამიტომ ჩვენთვის აღდგომა არის არა მარტო ისტორიული ფაქტის გახსენება, რომელიც მრავალი ისტორიკოსის მიერ დასტურდება როგორც ფაქტი და მეცნიერები ამაზე, თუ ადამიანი არ არის მიზანმიმართულად მტერი საღვთო მოძღვრებისა, როგორც წესი ისინი აღდგომის ფაქტს ვერ უარყოფდნენ, როგორც თვით ფრიდრიხ ენგელსი ერთ-ერთი მთავარი მარქსიზმისა ვერ უარყოფდა ქრისტეს აღდგომას, მიუხედავად მისი მარქსისტობისა. ასე რომ აღდგომა ეს არის ფაქტი, მაგრამ თუ ის ჩვენთვის დარჩა თეორიულ ცოდნა და ფაქტად, რომელიც წარსულშია დარჩენილი, ჩვენთვის ის არაფრის მომცემი არ იქნება. არამედ კონკრეტით აღდგომა ქრისტიანისათვის, რომელიც ეკლესიის წიაღშია და ეკლესიის ცოცხალი ნაწილია, მე ადამიანს გულისხმობა ამ შემთხვევაში, აღდგომა კონკრეტით არის რეალობა. რეალობა, რომელსაც ქრისტიანი ითავისებს და თუ ადამიანმა, ქრისტიანად წოდებულმა აღდგომა ვერ გაითავისა და ამ გათავისებაში რას გულისხმობთ, ამას ჩვენ მომავალში შევეხებით პერიოდულად და ყოველთვის, თუ არ გაითავისა, მაშინ მისთვის ქრისტიანობა რჩება თეორიად, რომელიც რეალურად მას არაფერს მისცემს. თეორიული, აი ჩვენ მახსენეთ ესეთი სიტყვა, თეორიული ქრისტიანობა. უნდა ითქვას, რომ თეორიული ქრისტიანობა მარტო ის არ არის, თქვა, რომ თეორიული ქრისტიანობა პრინციპში რელიგიაც არ არის, მაგრამ ჩვენ შეიძლება ვიგულისხმოთ, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც თეორიული ქრისტიანობით კმაყოფილდებიან, მათ გარკვეული წარმოდგენა, თუმცა არასრულ, როგორც წესი ყოველთვის ესე ხდება, ძალიან არასწორი ამ პირიქით დამახინჯებული წარმოდგენაც კი აქვთ ქრისტიანობაზე, მაგრამ რაღაცა იციან, რაღაცა ყურმოკრული და ფიქრობენ, რომ აი ამ თეორიის ცოდნა, თუნდაც დამახინჯებული სახით, საკმარისია იმისათვის, რომ ადამიანი იწოდებოდეს რელიგიურად და თან ქრისტიანად. მაგრამ კიდევ უფრო ჩვენ შეიძლება შორს წავიდეთ, ადამიანმა შეიძლება დაიწყოს ამ თეორიული ქრისტიანობის შესაბამისი ცხოვრების წესიც და ეს ცხოვრების წესი თუ არის გარეგნული, ანუ მხოლოდ კანონზე დამყარებული, იმიტომ რომ ნებისმიერ ცხოვრების წესს თავის კანონები აქვს. აი ჩვენ რომ მაგალითად სტუმრად მივდივართ ოფიციალურ მიღებაზე მაგალითად და მე სუფრაზე ჯდებით, ოფიციალურ მიღებას თქვა, სუფრაზე ჯდომასაც კი თავისი გარეგნული ეტიკეტი აქვს. ამ გარეგნული ეტიკეტის გარეშე ადამიანი საერთოდ არ არსებობს. ყველაფერშია ეს, ყველგან ყოველთვის, ყოველ ნებისმიერ ადგილას ყველაფერს თავისი ეტიკეტი აქვს და ადამიანი თუ ამ ეტიკეტს გაურბის, იგი საზოგადოებისგან განკვეთილი აღმოჩნდება. რელიგიურ ცხოვრებასაც, ამ შემთხვევაში მე გულისხმობ ეკლესიურ ცხოვრებას, თავისი გარეგნული ეტიკეტი გააჩნია. ეს ეტიკეტი კიდე უფრო ღრმა არის, ვიდრე უბრალოდ ეტიკეტი, ის იწოდება სჯულად და კანონად, რომელიც არ არის დღეს შექმნილი და გამოგონილი, არამედ იგი ჯერ კიდევ ძველი აღთქმიდან გამომდინარეა, ძველი აღთქმიდან გამომდინარე არსებობს და ახალ აღთქმაში იგი თავისებურად დაიხვეწა, თავისი ჩარჩოები და ფორმები მიიღო და რელიგიური ცხოვრება ამ გარეგანის გარეშე პრინციპში არის შეუძლებელი, იმიტომ რომ თვით ზნეობრივი კოდექსიც კი, რომელიც ქრისტიანს გააქვს და ეს ეთიკური კოდექსი, რომელიც ქრისტიანისათვის აუცილებელია, ასე შეიძლება გარეგნულ ნორმებათაც კი ჩავთვალოთ. და მაგრამ თუ რელიგიურობა მხოლოდ გარეგან კანონზე დაფუძნებული და
თეორიულ ცოდნაზე დაფუძნებული რაღაცა რეალობა, მაშინ სამწუხაროდ ესეთი რელიგიურობა არ არის ის ჭეშმარიტი სარწმუნოება, რომელსაც ქრისტიანობა თავის თავში ატარებს. და ახალი აღთქმა, განსაკუთრებულად პავლემ უფალი ამას ძალიან ხშირად საუბრობს, აი მაგალითად, როცა იგი ამბობს, რომ თქვენი ცხოვრების წესი, როცა უწონებს ფარისევლებს ცხოვრების წესს და ეუბნება, რომ თქვენ გავხართ თეთრად, ანუ მოკლედ გალამაზებულ, რო თქვა თანამედროვე ენაზე, გალამაზებულ საფლავებს, რომელიც საფლავი არის გარდა ლამაზი, მაგრამ შიგნით რაც არის, ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით. აქედან გამომდინარე და ასევე თქვა უფალი ამბობს, რომ ჭურჭელს თქვენ რეცხავთ, ასუფთავებთ გარედან, მაგრამ შიგნით არაწმინდებით ახარ ცავსე. ანუ ეს გარეგან რელიგიურობას უფალი ყოველთვის ხას უსვას, რომ ეს არის ძალიან ცუდი. პავლე მოციქული ძალიან ხშირად აი დღეს ჩვენ კვირა დღის საკითხებს, როგორც გითხარით, ჩვენ ყოველთვის ვეცდებით, რომ კვირა დღის საკითხები იყოს ჩვენთვის წარმართველი, იმიტომ რომ კვირა დღის საკითხები არის განსაკუთრებული წლის განმავლობაში ეკლესიაში, როცა წირვა აღევლინება. და დღეს პავლე მოციქული გალატელთა მიმართ ეპისტოლეში ხაზგასმით ამბობს, რომ ჩვენ ვიცით, რომ არცეთი კაცი არ განმართლდება გარეგანის ჯულის, ჯულის საქმეებით, არამედ სარწმუნოებით. სარწმუნოების გარეშე მხოლოდ გარეგანის ჯულით ადამიანი ვერ განმართლდება. და მე აქ ამდოს ადამიანი კითხვას ვაქვს კი, მაგრამ რას ნიშნავს გარეგანის ჯული კონდეს ადამიანს, მაგრამ არ კონდეს სარწმუნოება? იმ წამსვე მოვდივარ წინა ავტოგობაში, იმიტომ რომ თუ ჩვენ ეკლესიურად ცხოვრობთ, ვართ მარხველნი, მლოცველნი, აღსარებელნი და მაზიარებელნი და მით უმეტეს თავიდან მონათლული, ჩვენ ვფიქრობთ, რომ და წირვებს ვესწრებით რეგულარულად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ უკვე ვართ მორწმუნენი და ქრისტიანენი, მაგრამ აი პავლე მოციქული აქ განყოფს სჯული და რწმენა. სჯული და რწმენა, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს ქონდეს სჯული, მაგრამ არ ქონდეს რწმენა, იმიტომ რომ როცა აქ საუბარია რწმენაზე, საუბარი და ურწმუნოებაზე. ურწმუნოებაში ათეისტი კი არ იგულისხმება. რწმენის არ მქონეში ის კი არ იგულისხმება, ვინც ამბობს, რომ ღმერთი არ არის, ან ქრისტე ღმერთი არ არის. არამედ აქ იგულისხმება ადამიანი, რომელსაც არ აქვს ცოცხალი კავშირი ქრისტესაგან. იმიტომ რომ უფალი როცა განმარტავს რწმენას, რწმენის ორ საფეხურს გამოყოფს. პირველი საფეხური რწმენისა ეს არის, აი ესე შეიძლება ვთქვათ, ესე შეიძლება ვთქვათ, გავიმეორებ უფლის სიტყვები, მე იმას ვწამვარ, ვინ ჩემ მცნებებს აღასრულებს. ანუ თუ წამს ადამიანს ქრისტესი, იგი გარეგან ცხოვრებაში ქრისტეს ერთგულია და მისი სჯულის აღსრულებელია, მაგრამ ეს არის მხოლოდ პირველი საფეხური რწმენისა. არსებობს მეორე საფეხური რწმენისა, რომელსაც იოანე მახარებელი გადმოგვცემს, იესო ქრისტეს ამ ნათქვამს, იგი უფალი პირდაპირ ამბობს, რომ ჩემს მორწმუნეს თავის წიაღში ექნება წყარო ცოცხალი წყლისა, საიდანაც მიედინებიან მდინარეები მარადული სიცოცხლისგან, და საუბარია მადლზე, რომელიც სულიწმიდა ღმერთის მიერ არის თითოეული ჩვენთაგანთან მოტანილი. ეს იგივე ქრისტეს სული, სადაც პავლე მოციქული კვლავ ამბობს, რომ ვისაც ვისშიც არ არის სული ქრისტესი, იგი მისი, ანუ ქრისტესი არ არის. ამიტომ აი აქ პავლე მოციქული გალატეთა მიმართ ეპისტოლეში ხაზგასმით ამბობს, რომ გარეგანის ჯულით ადამიანი ვერ ცხონდება. ეს არის ძალიან ვერ განმართლდება, ანუ იგივე ვერ ცხონდება, არამედ სარწმუნოებითა ქრისტესითა. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, ძმებოდადებო, რომ ადამიანმა ფიქრობდეს, რომ ხო, აი კაი, მე რწმენა მექნება, მაგრამ არ მექნება გარეგანის ჯული. ანუ გარეგანის ჯულის უგულებელს ყოფას მოინდომებს ადამიანი, მაგრამ ეს არ და საბოლოო ჯამში თითქოს უსჯულოდ, ანუ ჯულის გარეშე იცხოვრებს. უნდა ითქვას, რომ ვინც ქრისტეში ცხოვრობს, ეს არ ნიშნავს პავლე მოციქულის იმ სიტყვების მიხედვით, იმ პავლე მოციქულის წინა სიტყვებს თუ დავემახინჯებთ, შეიძლება ადამიანმა ესე იფიქროს, რომ ვინც ქრისტეში ცხოვრობს, მისთვის აღარ არის საჭირო სჯული და ის უსჯულოდ ცხოვრობს. ესე არ არის. წმინდა სვიმონ ახალი ღვთისმეტყველი საოცარ ამას ამბობს, რომ ქრისტე არის ვინც ქრისტიანი არის და ვინც ქრისტიანად იწოდება, მას მანერებიც და თვისებებიც უნდა ქრისტესი ჰქონდეს. ვისაც ქრისტეს მანერები და თვისებები არ აქვს, ჯერ სხვანაირად გვითქვია ხოლმე, ვინც სამყაროს ქრისტეს თვალებით არ უყურებს. სამყაროს ქრისტეს თვალებით უყურებ რას ნიშნავს? აი როგორც ქრისტე მოიქცეოდა, როგორც ქრისტე აღიქვავდა, როგორც ქრისტე განიცდიდა, ჩვენ ესეთები უნდა გავხდეთ. იოანე მოციქული ამბობს, თუ გინდა ქრისტიანი იყო, როგორც ქრისტე ვიდოდა, როგორც ქრისტე ცხოვრობდა, ისე უნდა იცხოვროდა. აი წმინდა სვიმონ ახალი ღვთისმეტყველი პირდაპირ ამბობს, რომ ვისაც
ქრისტესთვისებები და მანერები არ აქვს, ის მკვდარია და საკუთარ თავს ნუ ატყვილებსო. ესე ამბობს და აი პავლე მოციქულის ამბობს, რომ თუ ჩვენ ქრისტეში ვეძებთ გამართლებას, თვითონ აღარ შეიძლება ვცოდოთ, იგივე გალატეთა მიმართ ეპისტოლეში ამბობს, იმიტომ რომ თუ ჩვენთვის ჩვენ ქრისტეში ვეძებთ გამართლებას და კვლავ ვცოდეთო, გამოდის რომ რა ქრისტე ცოდვის მსახური კი არ არისო. გესმით, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აქედან გამოსავალი, გამოსავალის ნაყოფი ესეთია, მე პავლე მოციქული ესე ამბობს, რომ მე უნდა ვცხონდეო და ქრისტესთანაც ვარცმული ვარ ამისათვის, ანუ ბოლომდე ქრისტეს ერთგული ვარო. როგორც მითხრეს, რეკლამა არის და ჩვენ რეკლამის მერე ისევ შემოგიერთდებით. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. მე მითხრეს, რომ გარკვეული ნაწილობრივი ხარვეზი მაინც იყო დარჩენილი ზოგიერთ არხზე, რისთვისაც კიდევ ერთხელ შენდობას ვითხოვ ყველა სახელით. და ჩვენ საუბრობდით თუ რა, როგორ უპირისპირდება ერთმანეთს სამწუხაროდ უპირისპირდება, წესით აქ დაპირისპირება არ არის, რეალობაში როგორ ხდება, როგორ უპირისპირდება გარეგანის ჯული შინაგან ქრისტიანობას და უპირისპირდება იმიტომ, რომ გარეგანი ვერ იღებს და ვერ ცნობს შინაგანს, თორემ სინამდვილეში ეს არის ერთი მოვლენის ორი მხარე, როგორც ადამიანში სული და ხორცი, ორივე აუცილებელია, მაგრამ ოდესაც ხდება გარეგანის იმგვარად წარმოჩენა, როგორც თვითკმარისა, გარეგანი რელიგიორების თვითკმარა წარმოჩენა როცა ხდება და შინაგანის უგულებას ყოფას დაახლოებით გავს იმას, როცა ადამიანი ვთქვათ თავის იდენტიფიკაციას ახდენს საკუთარ ხორციელ ბუნებასთან და სულს უარყოფს. ასევე გვახსენდება ცნობილი ეპიზოდი, როდესაც უფალი მართასა და მარიამის სახლშია და როგორ თქვათ უმასპინძლებიან მას და მის მოწაფეებს და როგორ თქვათ მართა, როგორ მარიამის ალბათ სავარაუდოდ იქ ეხმარებოდა თქვათ გამასპინძლებაში და შემდეგ როცა უფალი საუბრობს, მარიამი მის ფერხთი დაჯდება და მთლიანად არის მწრეტელობას მიცემული, ანუ უკვე შინაგანი ცხოვრებას, რომელიც და ეს მწრეტელობა, ეს მდგომარეობა მარიამის არის სიმბოლო შინაგანი ცხოვრებისა, როდესაც მარიამი ბოლომდე ქრისტესთან არის და მას უკვე ამ ქვეყნიური ნაკლებად აღელვებს ამ შემთხვევაში კარგი გაგებით, გულგრილობიდან კი არა, გამომდინარე კი არა, არამედ მთელი არსება მის მოცულია ქრისტეთი და აი იქ ჩანს, რომ მართა როგორ ვერ იგებს მარიამისას და იმდენად ვერ იგებს მარიამისას, რომ მის სიტყვებში რაღაცა უფლისგან კითხვაც კი ჩანს, რომ მიადგება უფალს და ეუბნება უფალო, შენ არ ზრუნავ, რომ მარიამი ჩემი და მე არ მეხმარება და მაშინ ეტყვის უფალი საოცარ სიტყვებს, რომ შენ მრავლისათვის კი ზრუნავ მართა, ანუ არ ამბობს, რომ საზრუნავი ცუდია, შენ მრავლისათვის კი ზრუნავ, მაგრამ მარიამ გამოირჩია კეთილი ნაწილი, რომელიც მისგან არასოდეს არ მას არასოდეს არ წაერთმევა. ანუ ეს ნიშნავს, რომ ის შინაგანი, რაც არის ნაბჭეშმარტი რელიგიურობა, ანუ შინაგანი სულიერი ცხოვრება, ეს არის მარადისობაში ჩვენი მეგზური და ის გაყვება ჩვენ მარადისობაში. და სწორედ საუბრობდით ამ საკითხებზე, თუმცა იქვე ვამბობდით, რომ თუ ადამიანი და ეს იწოდება სწორედ ჭეშმარიტი რწმენად, ჭეშმარიტი რწმენა არის შინაგანი ურთიერთობა, შინაგანი ქრისტიანობა, ანუ ცოცხალი პიროვნული ურთიერთობა ცოცხალ ღმერთთან და განკაცებული ღმერთის მოწაფეობა, ოღონ რეალური მოწაფეობა და არა რაღაც თეორიული და წარმოსახვითი, და მაგრამ ჩვენ ვთქვით, რომ და ეს არის სწორედ წმენა და პავლე მოციქულის უკვე ვთქვით, რომ ადამიანის ჯულის საქმებით, ანუ წესი და კანონით კი არა გამართლდება და ცხონდება, არამედ წმენით, მაგრამ იქვე ვთქვით, რომ თუ ადამიანს აქვს წმენა, ეს არ ნიშნავს, რომ იგი უსჯულოდ ცხოვრობს, იმიტომ რომ მაშინ გამოდის, რომ ადამიანი თითქოს ქრისტე გამოდის უსჯულოების და ცოდვის სახორი. რა თქმა უნდა, ესე არ არის. უბრალოდ აქ არის აუცილებლად გასარკვევი, რომ შინაგანის გარეშე გარეგანი არაფერს წარმოადგენს, ხოლო თუ არსებობს შინაგანი, აუცილებლად არსებობს გარეგანი. და სამწუხაროდ, თუ არსებობს გარეგანი, ყოველთვის არ არსებობს შინაგანი. და გარეგანი შინაგანის გარეშე გადაგვარდება ქრისტიანობიდან, ჭეშმარიტი სარწმუნოებიდან ფარისევლობაში. რა არის ფარისევლობა? ფარისევლობა ეს არის რელიგიური მდგომარეობა, რელიგიური ცხოვრების წესი, რომელიც ისე იმგვარ მდგომარეობაში მოდის, რომ მას აღარ შეუძლია იცნოს ქრისტე. იცნოს ქრისტე. აი მაგალითად იუდა იყო ქრისტეს მოწაფე, მაგრამ მან ვერ იცნო ქრისტე.
ასევე ის მაშინდელი ღვთელთავრები, ღვთლები, მწიგნობრები, ანუ ღვთისმეტყველები, რომლებსაც გამოაქვს სასიკვდილო განაჩენი ქრისტესათვის, სწორედ გარეგანის ჯულის მიმდევარნი არიან და მათ ვერ იცნეს, ვერ იცნეს ქრისტე. და ქრისტე, აბა როგორმა ხალხმა იცნო ქრისტე? გარეგნული ნიშნით, აი მაგალითად პეტრე მეთევზეა უბრალოდ და თქვათ ის განათლება არა აქვს. და მაგალითად თქვათ იოანე მეთევზეა და გაუნათლებელი ამ ქვეყნიური თვალსაზრისით, მაგრამ აი პავლე და ლუკა განათლებული ადამიანები არიან და ანუ აქ ამ იმათაც იცნეს და იმათაც, ხო? ანუ აქ გარეგან სტატუსზე, გარეგან განათლებულობაში არ არის საქმე. სხვა რამ არის საჭირო. ეს სხვა რამ ხშირად, ძალიან ხშირად საიდუმლოებაც კი არის, თუ როგორ უნდა იცნოს ადამიანმა ქრისტე და თქვათ რა უნდა გააკეთოს ამისათვის. Ну, ერთ-ერთი რა თქმა უნდა, ეს არის მისი გულწრფელობა და სიყალბის მინიმალურამდე დაყვანა ჩვენს სულიერ ცხოვრებაში და ცხოვრების საზრისის მოძიებაში და ცდელობა, რომ ადამიანმა სინდისის მიხედვით იცხოვროს, ცდელობა, რომ სხვას არ გაუკეთოთ ის, რაც საკუთარი თავისათვის არ გვინდა. ანუ ადამიანური შესაძლებლობებში ჩვენ უნდა მაქსიმალური გავაკეთოთ, რომ მერე შევძლოთ ქრისტეს ცნობა, თორემ მან შეიძლება ჩვენ ცხოვრებაში გვერდზე ჩაიაროს და ჩვენ ის ვერასოდეს დავინახოთ. მაგრამ მეორე მხრივ, თუ ჩვენ ქრისტეს ვერ დავინახავთ, თუ ჩვენ ქრისტესთან ერთობა არ გვექნება, ჩვენ ცხოვრებას რამდენად აქვს აზრი? მე ხა ესე ვიტყვი, შეიძლება ეს ვიღაცას კაცრად მოეჩვენოს და ძალიან ძიმეთაც ეს სიტყვები, მაგრამ მე ვეცდები რომ მერეს განმარტო, რატო ვამბობ ამას? ამას იმიტომ კი არ ვამბობ, რომ მე მინდა რომ თქვათ ადამიანი დავაკნინო. არამედ მე მინდა პირიქით წარმოვაჩინო ადამიანის სიდიადე. თუ რატო ფიქრობ და რატო ვამბობ ესე, როგორც მითხეს ზარია და დამლოცე მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. დამლოცე მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. ესეთი შეკითხვა მაქვს, სახლი არ მაქვს ნაკურთხი. ხო და თუ შეიძლება ოჯახის მამაოს გარდა სხვა მამაო ნაკურთხოს? სულ ერთია სახლს ვინ აკურთხებს? სულ ერთია ვინ აკურთხებს, რომელი მღვდელი აკურთხებს, ას ამას მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა სხვა რამეს აქვს. მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რამდენად სწორად გვესმის, რას ნიშნავს სახლის კურთხევა. სახლის კურთხევა არ ნიშნავს კედლების კურთხევას, შენობის კურთხევას. სახლის კურთხევა ნიშნავს ოჯახის კურთხევას. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ იკურთხება მადლის მიმღები, ხდებიან ოჯახის წევრები. რა თქმა უნდა, მადლით ყველაფერი განიწმინდება, მათ შორის კედლებიც, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მადლი განსწმეც ყველაფერს, მადლი ცოცხალი ღმერთის ხელია და იგი განსწმეც ყველაფერს, რაც ღმერთის შექმნილია. მაგრამ უპირველეს ყოვლისა, სახლის კურთხევა ეს ნიშნავს ოჯახის კურთხევას, ოჯახის წევრების კურთხევას და აი აქ არის სწორედ პრობლემა. კედელი უფრო ადვილად მიიღებს მადლს, კედელი, ვიდრე ადამიანი, რომელსაც არ სურს იყოს ქრისტიანი. თუ ადამიანს არ სურს ქრისტიანული ცხოვრება, თუ ადამიანი ვერ აცნობიერებს, რომ ქრისტიანობა ეს არის ღმერთისაკენ, შენგან გადადგმული ნაბიჯი ღმერთისკენ, მაშინ ესეთი ადამიანის სახლის კურთხევას პრინციპში აზრიც არ აქვს. იმიტომ რომ მართალი ადამიანი ღვთისქმნილება, მაგრამ ადამიანი არ არის ის ჭურჭელი, და ადამიანს ადარებენ ხოლმე ხანდახან ჭურჭელს, მაგრამ ადამიანი არ არის ის ჭურჭელი, რომელშიც რასაც გინდა იმას ჩაასხავ. არამედ ადამიანი არის ჭურჭელი, რომელმაც შეუძლია უარი უთხრას ღმერთს, რომ მე შენი მადლი არ მჭირდება და შენი მადლი ჩემში არ მოათავსო. გესმით? მაგრამ ამ შემთხვევაში თუ ადამიანი უარს ამბობს ღმერთის მადლის მიღებაზე, ანუ ღმერთის შემოსვლაზე, მაშინ როგორც წესი, ჭურჭელი ცარიელი არ არჩება და ადამიანის გული იქცევა ბოროტების ციხესიმაგრედ. ფათაშორის სხვა წყარო დედამიწაზე ბოროტებას არ აქვს გარდა ადამიანის გულისა. ეშმაკიც კი
რომელიც მოქმედებს სამყაროში და ძალიან ძლიერად მოქმედებს, ეშმაკიც კი მოქმედებს ადამიანის გულის მიერ. ამას ქრისტე პიტაბირი ამბობს, რომ ადამიანის გულია ის ადგილი, საიდანაც გამოდის ყველა ეს უბედურება, რაც სამყაროში ხდება. ამიტომ სწორედ ადამიანის გულიდან აღწევს ბოროტი და ადამიანის გულის აი ამ მდგომარეობის გამო ხდებიან ადამიანები იარაღნი ცოცხალი პიროვნული ბოროტების, ანუ ეშმაკის ხელში. გასმით? და ეს იმ შემთხვევაში, თუ ადამიანი უარს ეუნება ღმერთს, რატომ არის, რომ ადამიანი ადვილად ეუნება ღმერთს უარს და მაშინ ავტომატურად იგი ხდება, ესე იგი, ციხესიმაგრე ეშმაკისა? იმიტომ რომ ღმერთს რომ თანხმობა უთხრა, არ არის საკმარისი თქვა, ხო, მე მინდა ეს, რატომაც არა. არამედ შენ უნდა დაიწყო ცვლილება, მეტამორფოზა ქრისტესკენ. და აი ეს ცვლილება და მეტამორფოზა ქრისტესკენ იწოდება სინანულად. სინანული არის სწორედ ქრისტიანული სინანული არის ერისკაცული, რომ რაღაცას ჩაიდენ და მერე პირი გაწუხებს რაღაცა სინდისი, ეს არის ადამიანური ერისკაცული სინანული, არსებობს სინანული ქრისტიანული, როდესაც უბრალოდ რაღაც სენტიმენტალური გზნობები კი არ მოგივიდა იმის გამო, რომ რაღაც დააშავე. არამედ კონკრეტულად იაზრებს, სად იმყოფები და საით კი არ უნდა წახვიდე. როგორც კი ამას გაიაზრებს, სად იმყოფები და რომ უნდა წახვიდე ქრისტესკენ და იწყებ აი ამ სვლელობას, იწყება სინანული და ასეთი ადამიანის გული ხდება მიმღები მადლის. ამიტომ სახლის კურთხევის არსი იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანები, რომლებიც ამ სახლში ცხოვრობენ, მათ გაიაზრონ, რას ნიშნავს კურთხევა, რომ მადლი შემოვა მათ ოჯახში და რომ გული გაუხსნან. და ანუ ეს ნიშნავს, რომ მათ დაიწყონ ქრისტიანული ცხოვრება. სხვა მხრივ, მადლი როგორც მოვა, ისევე წავა. ამას უფალი კვლავ სახარებაში გვამბობს. მშვიდობა უსურვა, თორსა რომელ სახლშიც მიხვალთ ოჯახშიც და თუ იქ არ დაგხვდებათ ისეთი ადამიანები, ისეთი არ დაგხვდებიან, რომელთა გული ამას მიიღებს, ეს მადლი უკანვე თქვენ წამოყვებათ. როგორც მითხეს კიდე ზარია. მამა თეოდორე. დიახ. მამა თეოდორე, დამლოცე. ქრისტემ დაგლოცე. მამა, მიცვალებულთან დაკავშირებით მაქვს ესეთი შეკითხვა. აი, როდესაც მზადდება ხოლმე საკურთხი მიცვალებულის სახელზე, ან საფლავზე მიგვაქვს და იქ ვიხსენებ და გარშემო მყოფით ახლობლები, ნუ მიზღებულობთ. ეს მაინტერესებს, აი მიცვალებულის ცხონებასთან რა კავშირშია ამ საკურთხით, აი უკაცრავად ჩვენი დანაკრება, აი ეს ვერ ემას ვერ ვიგებ, მამაო, აი თუ შეიძლება რომ ძალიან სამართლიანად ვერ იგებთ, ძალიან სამართლიანად ვერ იგებთ. პირდაპირ გაგება ჩვენს დანაკრებასთან, მიცვალებულ და მიცვალებულს და ჩვენს დანაკრებასთან არანაირი კავშირი არ აქვს და არც მის ცხონებასთან. მისი პირვანდელი სახე, უბრალოდ მისი წყარო, თქვათ, აი ამგვარი ტრადიციისა, შეიძლება არსებობდეს იქ და არსებობს ნამდვილად იქ, რასაც ქვია მოწყალების გაცემა მიცვალებულის სახელზე. აი, როდესაც ადამიანს, რომელსაც შია, მას აჭმევ, აი ამას ნამდვილად აქვს ძალმოსილება, იმიტომ რომ ეს მადლიანი საქმე. რა არის მადლიანი? ან ისეთი საქმე, რომელიც ჩვენზე საღვთო მადლს მოაწევს. გესმით? მშიერი ვიყავთ და მაჭამეთ მე, მწყუროდა და მასუთ მე, ანუ გაჭურებული ვიყავი და მომხედეთ მე. გესმით? როცა ადამიანი შია და აჭმევ. ხოლო როდესაც ეს ლამაზი ტრადიცია, რომ სიკეთეს ვაკეთებთ და ამ შემთხვევაში ვაკეთებთ მიცვალებულისათვის და ადამიანს, რომელსაც შია, მას დავანაყრებთ, როდესაც ეს გადაგვარდა ღრეობამდე ხანდახან სამწუხაროდ, ან წარმართულ რაღაც რიტუალამდე, რომ იმას რომ მოციცხრი და მე შევჭამ, ხო, ეს მიუვა, ეს უკვე რა თქმა უნდა სრული დამახინჯებაა. კიდევ ვიმეორებ, აქ საქმე ჭამა არ ჭამაში კი აქ საქმე მოტივაციაში. ადამიანი როდესაც აკეთებს რაიმეს, მოტივირებული რითია. გასმით? თუ მოტივირებული იმითია, რომ აი იმას რო მე ჩავიდებ, აი იმას რო ჩავიდებ, ეს მას დაეხმარება. მაგრამ თუ ამით მე სიკეთეს ვაკეთებ და შიერს გამოუკვებავ, ეს უკვე მოტივირებული სხვანაირად არის. ანუ ეს არის უკვე სიკეთე, შიერის დაპურება, სტუმართ მოყარეობა და ასე შემდეგ, გაკეთებული მიცვალებულის სახელზე. აი ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მას შეიძლება ითქვას, რომ აქვს აზრი. მხოლოდ ამ შემთხვევაში. თუმცა მიცვალებულისათვის, თუ ესე ვთქვათ, ამ თემას შევეხებით ორიოდე სიტყვით, ყველაზე მნიშვნელოვანი მიცვალებულთან დაკავშირებით ეს არის ჩვენი პირადი სულიერი ცხოვრება. იმიტომ რომ, როდესაც ჩვენ ვევედრებით ღმერთს მიცვალებულისათვის,
ეს ხომ კარგია, მაგრამ სამწუხაროდ როცა ჩვენ ღმერთს არ ვიცნობთ, ნუ გვეშინია ხოლმე ამ სიტყვის, ღმერთს არ ვიცნობთ. საქმე იმაშია, რომ ღმერთის ცნობა არის აუცილებელი ჩვენ რო ქრისტიანები ვიყოთ. უფალი გახსოვთ ერთ-ერთ საუბარში ესეთ რამეს ამბობს, რომ თქვენ მეტყვითო მეო, რომ უფალო შენი სახელით და ჩამოთვლილია, რომ ამას ვაკეთებდით, ამას, ამას. ანუ აქ საუბარია ქრისტიანებზე, რომლებიც ქრისტეს სახელით წინასწარმეტყველებენ, ღვთისიტყვას ქადაგებენ, სასწაულებსაც კი ახდენენ, შენს წინაშე ჭამდითა და ვსვამდით, ანუ ზოგი გულისხმობს, ცხოვრობდით უბრალოდ, ზოგი გულისხმობს, ზოგი წმინდა მამა, რომ ვეზიარებოდით, აი ყველაფერს ვაკეთებდით. მაგრამ უფლის პასუხი არის ძალიან ძალიან საზარელიც კი შეიძლება ასე ითქვას, უფალი ესეთ რამეს უნება, მაგრამ მე გეტყვი თქვენ, არ გიცნობთ მოქმედო უსჯულოებისან. უფალი გეუნება, უფალი არ გიცნობს რას ნიშნავს, უფალი იცნობს ნებისმიერ პატარა მწერი რო დახოხავს იმასაც იცნობს. აქ იგულისხმება, უფალს არ აქვს ჩვენთან, არ გქონდა არასოდეს ჩვენთან პიროვნული ერთობა. ანუ ჩვენ არ ვიცნობდით მას. და მთავარი სწორედ ლოცვაში არის, ლოცვაში რო ძალმოსილი იყოს ჩვენი სიტყვა, რო ჩვენ ღმერთს ვიცნობდეთ. ამიტომ იმისათვის რომ ჩვენი სიტყვა ღვთის წინაშე იყოს ძლიერი ჩვენი ახლობლისათვის, გარდაცვლისათვის, ჩვენ ღმერთს უნდა ვიცნობდეთ. ესე იგი, ჩვენ ცხოვრებაში უნდა ჩვენი ცხოვრება სულიერ უნდა შევცვალოთ ისე, რომ ჩვენ ნამდვილი ქრისტიანები გავხდეთ. როგორც მითხეს ზარია კიდევ პირდაპირ ეთერში. მამა თევდორე, დავლოცეთ. ქრისტე შეგვეციოს ყველას. მამა თევდორე, დავლოცეთ. ქრისტემ დაგლოცოთ. ასეთი შეკითხვა. ასეთი შეკითხვა მაქვს. ვარ უსინათლო ვარ. ვარ მორწმუნე. შვილი მყავს გარდაცვლილი. რეგიონშია სასაფლაო და ვერ მიდივარ. ხო და ისე კი ლოცულობ, სადაც ცხოვრობ, სადაცა ვარ. მაგრამ როგორ მოვიქცე არ ვიცი. და მირჩიეთ, მამა თევდორე, როგორ მოიქცე. ღმერთმა აცხონოს თქვენი შვილი. მე რაც წეღამ თქვი, იგივე სიტყვები ამ შემთხვევაში თქვენს გეკუთვნით. რამე თუ თქვენ ეცდებით რომ უფალთან ახლოს იყოთ, თუ თქვენი სიტყვები ლოცვაში იქნება ნამდვილი სიყალბის გარეშე, ღვთის მაძიებლობით სავსე, მაშინ თქვენი ლოცვა ძალიან ძალმოსილი იქნება ზოგადად და კონკრეტულად თქვენი შვილისათვის და მის საცხოვრებლად. ამიტომ და თქვათ ის რომ თქვენ ვერ გიხერხდებათ მისვლა საფლავზე, ეს ამ შემთხვევაში რამე პრობლემას არ ქმნის. იმიტომ რომ ადამიანი ამ შემთხვევაში გარდაცვლილი ადამიანიში უპირატესობა მის სულს აქვს, ხო? და ამიტომ იგი ჩვენ მის სულისათვის ლოცულობთ და ღმერთს აქვს ყოვლის შემძლეობა, რომ დედის გულიდან ამოსული ლოცვა გახადოს ისეთი მადლმოსილი, რომ შვილს შეეციოს თქვენ შვილს. ოღონ ამისათვის თქვენ უნდა მეტად მოინდომოთ, რომ თქვენი ლოცვა იყოს კიდევ იმეორებ გულმხურვალე და არა მხოლოდ შვილისთვის, არამედ თქვენ უნდა იცნობდეთ ღმერთს, როგორც წეღანავს თქვი, თქვენ უნდა ცდილობდეთ, რომ თქვენ პირადი გულისმიერი ერთობა გქონდეთ ღმერთთან და აი აქედან გამომდინარე თქვენ ლოცვას მეტი ძალა მიეცემა, რომელსაც შვილისათვის აღავლენთ. ჩვენ თუ მოგვეცა საშუალება პერიოდულად ყველა ამ თემაზე ვისაუბრებთ თემატურად და განსაკუთრებულად შევეხებით ხოლმე ადამიანის ცხონების გადარჩენის საქმეს და ამ საქმეში უდიდეს იარაღს ლოცვას, იმიტომ რომ ლოცვა პრინციპში ყველაზე მთავარია მართლაც სათნოებათა დედოფალია, იმიტომ რომ თუ რამე აღესრულება ჩვენს რელიგიურ ცხოვრებაში ლოცვით აღესრულება, თვით ყველაზე უდიდესი საიდუმლოებაც კი როგორიც არის ევქარისტიული საიდუმლოება, ანუ მადლიერების ევქარისტიული მსახურება, ანუ მსახურება მადლიერების, რასაც ჩვენ წირვას უწოდებთ, ესეც ლოცვით აღესრულება და ლოცვის გარეშე არაფერი აღესრულება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვიცოდეთ თუ რას ნიშნავს ლოცვა და ვცდილობდეთ რომ
სწორად ვილოცოთ, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ლოცვა ეს არის დიალოგში მყოფობა ღმერთთან, ღმერთთან პიროვნული ურთიერთობა, ღმერთის გაცნობა, რომ მერე ჩვენ არ გავიგონოთ ის საზარელი სიტყვები, არ გიცნობთო, არ გიცნობთო მოქმედო უსჯულოებისანო. ჩვენ ქრისტიანები ვართ და ამით დავიწყე საუბარი და შეწყდა ჩვენი საუბარი, რომ ჩვენს არსებობას აზრი აქვს, ადამიანური არსების არსებობას აზრი აქვს მხოლოდ იმიტომ, რომ იესო ქრისტე არის, ანუ ღმერთი განკაცდა, ღმერთი ადამიანის, ღმერთი გახდა ადამიანი, რადგან ღმერთის განკაცების გარეშე, ანუ ღმერთი ადამიანი რომ არ ადამიანად რომ არ მოსულიყო, შეუძლებელი იქნებოდა ადამიანის გაღმერთება, განღრთობა. ქრისტიანული ცხოვრების არსი მდგომარეობს ამაში. აი თქვა ხშირად მოდიან ხოლმე ადამიანები და მეკითხებიან, ვეკითხები, რისთვის მოხვედი ეკლესიაში? ზოგი რას ამოთქვას, შეიძლება თქვა რაღაცა პრობლემა დაასახელონ მიწიერი. ან თქვა შეიძლება თქვა უფრო სულიერი პრობლემა დაასახელონ, თქვა ამბობს ადამიანი, რომ მე სიმშვიდე მინდა მოვიპოვო და ასე შემდეგ. ყველა ეს პასუხი სანახევროდ სწორია, იმიტომ რა თქმა უნდა, ადამიანს ტკივა და უფალს მიმართავს აბავის უნდა მიმართოს. ოც ადამიანს შინაგანი სიმშვიდე უნდა, რომლის გარეშე ბედნიერება არ არის, აბავის უნდა მიმართოს, მაგრამ ჩვენ ვეუბნებით ხოლმე, რომ ეს არ არის მაინც მთავარი. მთავარი ყარამია და ეს თავი შეიძლება გამოვთქვათ აი ასე, როგორც ახლა მეტყვი, თუმცა ეკლესიაში ამას ესე არავინ ამბობს. საღვთისმეტყველო წიგნებში ეს წერია, თუ რისთვის რას რისკენ მოგვიწოდებს ქრისტიანობა და რატო გახდა ღმერთი ადამიანი, მაგრამ ჩვენ ქრისტიანული ეთიკა, მოდი ესე ვთქვათ, არ გვაძლევს ჩვენ იმის უფლებას, რომ ჩვენ ესე ვთქვათ. მაგრამ შეიძლება აი ამ შემთხვევაში ცოტა გადაუხიოთ ეთიკიდან და ქრისტიანული ეთიკას გულისხმობ და შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ მე იმიტომ მოვედი ეკლესიაში. აი ადამიანი ვეკითხე, რატომ მოხვედი ეკლესიაში? პასუხობს: მე იმიტომ მოვედი ეკლესიაში, რომ გავხდე ღმერთი. ხო, შეიძლება გაგვეღიმოს ახლა, იმიტომ რომ ახლაც ესე არავინ საუბრობს, თუმცა თუ ადამიანი ამას ასე იტყვის, რომ მე იმიტომ მოვედი მამაო ეკლესიაში, რომ გავხდე ღმერთი, ქრისტიანულად შეიძლება არ ეთიკურია, მაგრამ საღვთისმეტყველო თვალსაზრისით უაღრესად სწორია. დიახ, ჩვენ ეკლესიაში იმიტომ მივდივართ, რომ ღმერთები გავხდეთ. ამის და რომ არა ღმერთის განკაცება, ანუ ღმერთის ადამიანად მოსვლა, ეს შეუძლებელი იქნებოდა. ეს ძალიან ღრმა თემაა. ამას ჩვენ პერიოდულად, იმიტომ ეს არის ყველაზე მთავარი თემა ეკლესიაში, ჩვენ ამას პერიოდულად მიუბრუნდებით, მაგრამ ეს ესეა. იმიტომ რომ ადამიანის ღმერთად ყოფნა რას ნიშნავს? იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება განვითარდეს საოცარი შესაძლებლობები ფსიქოსომატური მიიღოს, მაგრამ ღმერთი სხვა რამეა. ღმერთი ეს არის ყოველგვარ რეალიაზე აღმატებული, ყოველგვარ ყოფიერებაზე აღმატებული, ეს საოცარი თვისობრივად ხარისხობრივად განსხვავებული რაღაც რეალობა. ადამიანი სხვა რამეა და ღმერთი სხვა, როგორც თქვა, ერთი ცხოველი მეორე ვერ გახდება, თქვა, ძროხა ირემი ვერ გახდება მაგალითად, ხო? პატარა ლიფსიტას ვიგენი ვერ გახდება. ანუ გესმით, ადამიანისათვის აბსოლუტურად შეუძლებელია, რომ იყოს ღმერთი. ეს არის სულ სხვა რაღაც რეალობა, ხო? მაგრამ ნახეთ რა მოხდა ღმერთმა პიროვნულად. პიროვნება, ღმერთი არის პიროვნება, სამ პიროვნება ღმერთი გვწამს, ხო? ძე ღმერთის პიროვნება, რომელიც ღმერთია, იმიტომ რომ ღვთაებრივი ბუნება, ხო? ყოვლისშემძლე და ძე ღმერთის პიროვნებამ თავისთავში ადამიანური ბუნება მიიღო. თავისთავში ადამიანური ბუნება მიიღო ნიშნავს, რომ ძე ღმერთის პიროვნება, რომელიც არის ღმერთი, თავისთავის რეალიზებას იწყებს როგორც ადამიანი და ადამიანური ბუნება განიღმრთო. ანუ ღმერთი მოქმედებს ადამიანის ბუნებით. გესმით? აი ეს არის და რადგან და ეს ადამიანური ბუნება რაღაც აბსტრაქცია კი არ არის. ჩვენგან მიიღო. კაცობრიობიდან აიღო. და მე გვაძლევს საშუალებას, რომ თავის ბუნების გაგრძელება გაგხადოს. ამას აკეთებს სწორედ ეკლესია, რომ თითოეული ჩვენგანი გახდეს განკაცებული ღმერთის ადამიანური ბუნების გაგრძელება. და ანუ განაღმრთო და ჩვენ გვაზიარებს აი ამ განღრთობილ ბუნებას და შესაძლებობას იძლევა ჩვენი განღრთობისა, ხო? ეს როგორ ხდება, ეს სხვა თემა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ვეხები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოკლედ ესე შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ვთქვით, რომ ადამიანის არსებობას აზრი არ აქვს იესო ქრისტეს გარეშე. მხოლოდ იესო ქრისტეს გამო აქვს ჩვენს არსებობას აზრი. იმიტომ რომ მხოლოდ ღვთის განკაცებით, ანუ იესო ქრისტე რომ მოვიდა ჩვენთან, მხოლოდ ღვთის განკაცებით გახდა შესაძლებელი ადამიანური ბუნების გახდობა. ადამიანის ღმერთად ყოფნა. ადამიანის ღმერთად ყოფნა არ ნიშნავს ადამიანის უსასრულო არსებობას, თუნდაც გარკვეულ რაღაც სიკეთეში. არ ნიშნავს. ადამიანის ღმერთად ყოფნა ნიშნავს
უსასრულო განვითარებას, ოღონ არა სიფთხეში, არამედ თვისობრივად და ხარისხობრივად. ანუ თვისობრივად და ხარისხობრივად უსასრულო განვითარებას ნიშნავს, როცა ყოველ ახალ საფეხურზე იწყება საერთოდ სხვა ეტაპი. და იგი შეიძლება არაფრით არ გავდეს წინა ეტაპს. გესმით, აი ეს არის, ანუ განხთობის პროცესი ეს არის, ეს განხთობა, ეს არის ვერტიკალური პროცესი, რომელიც არის დაუსრულებელი. და კიდევ ვიმეორებ, ეს არ არის თქვა რაღაცა ესეთი ზოგიერთი რელიგია რო ამბობს, რომ ეს არის რაღაც ამ ქვეყნიური ცხოვრება, განვრცობილი ძალიან დიდხანს და კეთილდღეობა ამ ქვეყნიური და ასე შემდეგ. არა, ეს არის კიდევ ვიმეორებ თვისობრივად და ხარისხობრივად განვითარებადი რეალობა, რომელიც არის მხოლოდ და მხოლოდ რომელიც არის ბედნიერების მომნიჭებელი ადამიანისათვის. სხვა ნაირად ადამიანი ბედნიერი ვერ გახდება, იმიტომ რომ ადამიანი არის ისეთი არსება, რომელსაც ყველაფერი ნებისმიერი თქვათ სასრული, თუნდაც დროში ის უსასრულო იყოს, ნებისმიერი არაუსასრულო რეალობას, თუნდაც ის დროში გაწელილი იყოს უსასრულოდ, მაგრამ მაინც ის რეალობა, რომელიც თვისობრივად და ხარისხობრივად სასრულია, ადამიანი მოიბეზრებს და მოიყირჭებს კიდევაც. ადამიანი არის ის უფსკული, რომელსაც ვერაფერი ვერ განაცხობს. ამოუწურავი უფსკული არის. ამიტომ ერთად და თუ ადამიანი აი ამ შიმშილს გზნობს, მუდამ ყოველთვის უბედური იქნება. მუდამ ყოველთვის რაღაც ტანჯველ ძიებაში იქნება, ისეთი რომელიც მას ბედნიერებას ნაკლს გახდის. ადამიანი ბედნიერი მხოლოდ მაშინ ხდება, როცა იწყება მისი ხარისხობრივად და თვისობრივად უსასრულო განვითარებაში ზიახსვლა. ეს არის განხთობის პროცესი და ეს გახდა მხოლოდ იმის გამო შესაძლებელი, რომ ღმერთი გახდა ადამიანი. ანუ ჩვენს ბედნიერებას, ჩვენს სიხარულს, ჩვენს ყოფას, ჩვენს ადამიანობას აზრი მხოლოდ იმიტომ აქვს, რომ იესო ქრისტეა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ მერე მომავალში ყოველთვის ვეცდებით, რომ აი ეს თემაც მუდამ გაიშალოს და გაიშალოს. როგორც მითხრეს ზარია, გაითიშა. გაითიშულა ზარი, როგორც მითხრეს. ამიტომ კვლავ ალბათ დაირეკება და ჩვენ გავაგრძელოთ. მაგრამ ეს ერთისხრივ გასაგებია. მაგრამ როგორ გქონდეს კავშირი ქრისტესთან? საქმე იმაშია, რომ ქრისტესთან კავშირი აჩვენო დავოდებული ყავით, მაგალითად 2000 წლის წინ. Ну что ვიტყოდით, რომ გავიგეთ, რომ უფალი მოვიდა. წავიდეთ, ვნახოთ და დავემოწაფოთ. თუმცა ეს ასე იოლი არ იყო, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, უფალი მოვიდა, მივიდეს და ნახეს, მაგრამ დაემოწაფა ძალიან ცოტა. და იმ ცოტადანაც, რომლებიც დაემოწაფენ, მრავალი განუდგა, როგორც წმინდა წერილში წერია, მრავალი მოწაფეთა შორის ტოვებდა მას. ისინი ხოლო ისინი ვინც დარჩნენ, იქიდანაც ერთი მოღალატე აღმოჩნდა. ხოლო ისინი ვინც მოღალატები არ იყვნენ, იმათაც ვერ გაუგეს და ყველა მიატოვა. მათ შორის ერთ-ერთმა სულ მოკლეობის გამო, შიშის გამო ასევე უარყო პეტრეს გულისკენ. ერთადერთი აღმოჩნდა მოციქულთა შორის მამაკაცებს გულისხმობ. იოანე, რომელმაც გოლგოთამდე უერთგულა მაცხოვარს. ანუ ჩვენ რომ დავადებული ყავთ იმ დროს, იმის გარანტია მაინდამაინც ჩვენ მის მოწაფენე გავხდებოდით, ძალიან ძალიან დიდი არ არის, თუ სტატისტიკურად შევხედავთ ამ მდგომარეობას. ანუ ქრისტესთან ურთიერთობა ადვილი არ არის, იმიტომ რომ მას ვერ ცნობენ. ვერ ცნობდნენ, ვერ ცნობენ დღესაც. და ძალიან უჭი გაუჭირდება თვალეც მისი გაცნობა. მაგრამ რაც ამაღლდა ზეცად, ანუ იგი ადამიანური ბუნებით უკვე საფრთხო რეალობაში გადავიდა, მithumetes ძალიან ძნელია მასთან კავშირი. მასთან კავშირი, და მასთან კავშირის გარშე ქრისტიანობა არ არსებობს. ქრისტიანობა არის იქ, სადაც არის კავშირი ქრისტესთან. სადაც არ არის კავშირი ქრისტესთან, მასთან, ესე იგი, იქ ქრისტიანობა არ არის. კავშირში მეგულისხმობ არა ცოდნას თეორიულს, არამედ რეალურ კავშირს. აი მაგალითად, მე ვიცი ვიღაცა ადამიანი. თქვა, ამა და ამ ქვეყანაში, ამა და ამ ადგილას, ამა და ამ თანამდებობაზე არის ვიღაცა ადამიანი. კი, არის. მაგრამ არანაირი ურთიერთობა არ მაქვს, ამიტომ არანაირი კავშირი მასთან არ მაქვს, ამიტომ მე ამ ადამიანის მეგობარი ვერავარ და ის ჩემი მეგობარი ვერ არის და ჩვენ არაფერი არ გვაკავშირებს. თუ მე ვიცი, რომ არის წამს, რომ არის ქრისტე განკაცებული ღმერთი, მაგრამ მასთან მე არანაირი კავშირი არ მაქვს, ესე იგი მე ვერ ვარ მისი მოწაფე, მიმდევარი ის თქო
ვთქვათ, ვერ მიწოდებს მე მეგობარს, იმიტომ რომ ჩვენ შორის კავშირი არ არის. როგორ უნდა ქონდეს კავშირი? ამისათვის ჩვენ უნდა მოვწყდეთ ამ სოფლიურ რეალობას, იმიტომ რომ ქრისტე არა ამ სოფლიურ, არა ამ ქვეყნიურ რეალობაშია. გესმით? არა ამ ქვეყნიურს. არა, აქ ლაპარაკი არ არის თან რაღაც მისტიკაზე უბრალოდ. აი თქვა, როცა ადამიანები ცდილობენ სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლები, რომ ტრანსში ყოფნი, გავიდნენ სხეულის გარეთ და რაღაც მისტიკას ეზიარონ, რაღაც მისტიური გამოცდილება შეიძინონ. ამასაც არ არის ლაპარაკი. როგორც არ უნდა გახვიდე სხეულიდან. რა მედიტაცია და ტრანსში მედიტაციაც არ უნდა აღასრულო და რა ტრანსშიც არ უნდა ჩავარდე და ასე შემდეგ და რა სულებთან კავშირიც არ უნდა ქონდეს. ეს არაფერს ნიშნავს, იმიტომ რომ ნებისმიერი გასვლა საკუთარი სხეულიდან, რომ როგორც თქვა, ამტკიცებენ რამდენად მართალია თქვა სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლები. ნებისმიერი მისტიური გამოცდილება და კავშირი სულებთან და სხვადასხვა იერარქიებთან. როგორც არ უნდა რეალობა იყოს ეს, თუმცა აქ შემთხვევაში შეიძლება ბევრ შემთხვევაში იყოს აშკარად სიცრუე, ზოგ შემთხვევაში რაღაც სუბიექტური განწყობები და ამ შემდეგ, რომც დაუშვათ, რომ ეს ყველაფერი სიმართლეა, ეს არაფერს ნიშნავს. იმიტომ რომ ქრისტე არ არის სხვა, ქრისტე არ არის რაღაც არამიწიერ რეალობაში უბრალოდ და ქრისტე არ არის, თქვათ, რაღაც აი სულთა სამყაროში, სადაც შეიძლება სხეულიდან გასვლით გამიხვით. მაცხოვარი აღსდგა ამაღლ და ზეთა და დაждდა მარჯვენით ღვთისა და მამის. ეს ნიშნავს, რომ ძეგმერთის ადამიანური ბუნება დაждდა მარჯვენით ღვთისა და მამის არის ყოვლადწმინდა სამების წიაღში და ეს ნიშნავს, რომ იგი სამყაროს მიღმიერია. აქ აბსოლუტურ მიღმიერებაზეა საუბარი, გესმით? აბსოლუტურ მიღმიერებაზეა საუბარი. ანუ ნებისმიერი წარმოსახვა, ნებისმიერი წარმოდგენა, ნებისმიერი ფსიქოსომატური ვარჯიში, რაც იგივე ლათინურ ქრისტიანობაში არსებობს, როცა ისინი წარმოიდგენენ, თქვა, ჯვარცმას, სასუფეველს, თქვა, და აი ამ წარმოდგენებით კვებავენ თავიანთ ლოცვას. ეს არის დამახინჯება სულიერი ცხოვრების, ამიტომ არანერი წარმოდგენა არ უშველის ადამიანს, არანერი წარმოსახვა, არანერი ფსიქოსომატური ვარჯიში, არანერი ნერვების და ემოციების დაძაბა. გამორიცხულია, იმიტომ რომ ღმერთი არის ტრანსცენდენტული, სამყაროსგან აბსოლუტურად შორს ყოფი. აქ აბსოლუტურად შორს ყოფი ნიშნავს არა რაღაც გეომეტრიულ რაღაც ზომებს, არამედ არსობრივად. ტრანსცენდენტული ნიშნავს აბსოლუტურ მიღმიერებას, ესე იგი ღმერთისა და სწორედ ყოვლადწმინდა სამების სიახში მარჯვენით ღვთისა და მამისა დაждდა იესო ქრისტეს ადამიანური ბუნებით. ანუ იესო ქრისტეს ადამიანური ბუნება არის აბსოლუტურად მიღმიერი, ტრანსცენდენტული ჩვენგან. ეს ნიშნავს იმას, რომ ქრისტიანობა ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება უფრო თეორიული მოძღვრება, რომელიც ამ სოფლიურ ლოგიკაზე აგებულია. ვერ იქნება უბრალოდ დოქტრინა, საჭიროა პრაქტიკა. ოღონ პრაქტიკა, არაცრუ მისტიური, რომელიც აღმოსავლურ რელიგიებშია, არაცრუ მისტიური, რომელიც დასავლურ ქრისტიანობაშია, თქვა იგივე კათოლიციზმში, სადაც ეს კიდევ მეორემ თავარი მეთოდი არის ის, რასაც მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა მამები კატეგორიულად გრძალავენ. ესე იგი, რაუცნაურია, ნახეთ ხო, იწოდება რომ თქვა ისინიც ქრისტიანები არიან, მაგრამ ნახეთ რაუცნაურია, რასაც კატეგორიულად გრძალავენ აღმოსავლეთში. და აქ ლაპარაკი ეცით როგორ ამხელა მამებზე, უდიდეს წმინდანებზეა საუბარი, რომლებიც მართლა ღმერთს იცნობდნენ, რასაც ისინი კატეგორიულად გრძალავენ, ის არის უმთავრესი მეთოდი ლოცვისა დასავლეთის ქრისტიანობაში. ეს იმდანაც ურთიერთ გამომრიცხავია, რომ მათი შეჯერება, შერიგება, აი მოძღვრებითი შერიგება აბსოლუტურად არ ლაპარაკობ დოგმატებზე. დოგმატი კიდე სხვა თემაა, თუმცა დოგმატებიდან გამომდინარეა. უბრალოდ აი ძალიანაც რომ მოვინდომოთ, ხო? თუ თვალებს დაუხუჭავთ, რომ კი ბატონო, როგორც გინდა ისე ქენიო, კი, როგორც გინდა ისე გჯეროდესო, მაგრამ თუ თვალებს არ დაუხუჭავთ და რეალობას თვალს გაუსწორებთ, შეუძლებელი ხდება. იმიტომ რომ ნებისმიერი ჩვენი წარმოდგენა და წარმოსახვა არის სრული სიყალბე. კიდევ ვიმეორე, პავლე მოციქული პიტაპირ ამბობს. ისეთი რამე განუმზადა ღმერთმა თავის მოყვარეს, რომელიც არც თვალს უხილავს, არც ყურსმენია და არც გულს არ შეხებია. პავლე მოციქული კიდევ ამბობს, რომ პავლემ, რომელმაც იხილა ის რეალობა, იხილა ღმერთმა აჩვენა,
ხო? ვერ ამბობს რომ გამოუთქმელი სიტყვანი, ანუ ვერ ამბობს. პავლე ვერ ამბობს. უგანათლებულესი ადამიანი თავისი დროისა. პავლე ვერ ამბობს უდიდესი მისიონერი ქრისტიანობისა, რომლის გავსი აღარც იქნება, აღარასოდეს. პავლე ვერ ამბობს მიწაზე დანთებული ცეცხლი, რომლის ალი ზეცას წოდება, როგორც იონე ოქროპირი ამბობს. პავლე ვერ ამბობს. პავლე უძლურია. პავლე უსუსურია და ამბობს რომ თვალს არ უხილავს. ყურს არ სმენია, გულს არ შეხებია, მაგრამ არის, მაგრამ გამოუთქმელია, შეუძლებელი. როგორ უნდა წარმოვიდგინო მე ეს? და როცა მე მაქვს კადნიერება და იწყებ ამის წარმოდგენას და ესე მასწავლიან, შედეგად რას მივიღებ? სიყალბეზე აღმოცენებული ურთიერთობა ღმერთთან როგორი იქნება, ხომ წარმოგიდგენიათ? ამიტომ ნებისმიერი ჩვენი მცდელობა, ხო, როგორც არ უნდა გვთავაზობდეს ამ ქვეყნიური დოქტრინა რელიგიური, რომ აი ესია და ესია და ამგვარად სრულად იქნება დაბარცხებული, იმიტომ რომ შეუძლებელია ეს. აბა რა გავაკეთო ადამიანი იტყვის. კვლავი მეორე, არსებობს სულიერი ცხოვრება. არსებობს ქრისტიანობა, რომელსაც აქვს გარეგანის ჯული, აქვს მოძღვრება, ანუ ეს თეორიული დოქტრინა, მაგრამ ის თავისთავად იქნება მკვდარი, თუ არ მექნა პრაქტიკა. ოღონდ აი ეს პრაქტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ეს პრაქტიკა ვერ არის, ვერ იქნება დასავლური ტიპის პრაქტიკა. იგივე რას კათოლიკ წარმოდგენებით და ფსიქოსომატური რაღაც მდგომარეობებით და ემოციების ჩართვით. ვერ იქნება, იმიტომ რომ სიყალბეა ყველაფერი გარანტირებულად. ხო და ხა ადამიანი იტყვის, ხო და აბა რა ვქნათ? აბა მაშინ რა გავქნათ? რა უნდა გავაკეთოთ? გესმით? ადამიანი კითხვას სვავს უკვე, რა შეიძლება გაკეთდეს ეს მაშინ? ღმერთი არის პიროვნება. კი, ვიცით ადამიანი იტყვის. არა. ვიცით ერთია. ამ ცოდნას გამოყენება ჭირდება. პიროვნება ნიშნავს, რომ ერთი არის პიროვნება, არა მხოლოდ ბუნება, არამედ პიროვნება. ქრისტიანობა გვეუბნება, რომ პიროვნება და ბუნება ერთმანეთისაგან, ერთმანეთსაგან განსხვავებულია. ყოველი პიროვნება ჰიპოსტასი შეიძლება ასე ითქვას, თუმცა პიროვნება ცოტა განსხვავებული რამეა და თუმცა ღმერთის შემთხვევაში და ადამიანის შემთხვევაში ჰიპოსტასი და პიროვნება ერთმანეთს ემთხვევა. ღმერთი, როგორც პიროვნული არსება, რომელიც თავის პიროვნების მიერ ბუნებას მოიცავს, ღმერთს პიროვნულ არსებას შეუძლია და ასევე ადამიანსაც, ეს არის საოცრება, ანუ პიროვნულ არსებას სხვადასხვა თვისებები აქვს და პიროვნული არსების ერთ-ერთი თვისება, პიროვნული არსების ერთ-ერთი თვისება არის ის, რომ მას შეუძლია თავისი ბუნების მიღმიერი მოქმედება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პიროვნება შეუძლია თავისი ბუნების მიღმა იმოქმედოს. ეს ეხება ღმერთს და ეს მეხება მეც. ნახეთ რა ხდება. მე ღმერთთან ვერანაირი ფსიქოსომატური ვარჯიშები წარმოდგენებით კავშირს ვერ დავამყარებ, იმიტომ რომ სრული სიყალბეა. მაგრამ ღმერთთან შესაძლებელია პიროვნული ურთიერთობა. იმიტომ რომ მას შეუძლია თავის ბუნების მიღმიერი მოქმედება და ასევე მეც შემიძლია ჩემი ბუნების მიღმიერი მოქმედება. ანუ ჩემი პიროვნება ვერ არის, ჩემ პიროვნებას ვერ შემოზღუდავს ჩემი ბუნება. ვერც სამყარო. ეს საოცარი უნარი აქვს პიროვნულ არსებას და ღმერთი თავისთავად, როგორც ყოვლის შემძლე არსება, ის თავისთავად ვერ შემოიზღუდება ვერანაირად. ამიტომ სწორი სარწმუნოებრივი და ქრისტიანული პრაქტიკა, უფრო სწორედ სწორი პრაქტიკაში იგულისხმება სწორი სარწმუნოებრივი ცოდნა და ეს ცოდნა ეფუძნება ღვთივგამოცხადებულ ჭეშმარიტებას. ეს არის ახედა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის სწავლება, ანუ დოგმატი ყოვლადწმინდა სამების შესახებ, რომ ღმერთი არის მამა, ძე და სულიწმინდა და მეორე სწავლება, რომ ძე ღმერთი განკაცნა, ანუ ადამიანად მოვიდა. აი ეს ორი რა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ რას ნიშნავს, ამას ხას უსვავ, იმიტომ რომ ადამიანი არ შეიძლება იყოს ქრისტიანი თუ არ იცის ეს. და ვინც არ იცის ადამიანი კითხავს, არ შეიძლება იყოს ქრისტიანი. აბა რო ვარ? არა ვარ. იმიტომ რომ როდესაც ადამიანი ინათლება, მას ჩვენ ვიცით, დათლობა გვენახია, ხშირად ხვდელი ეუბნება ხოლმე, მწამსი თქვი. მწამსის თქმა ნიშნავს, რომ ეს იცი, რომ ღმერთი არის სამება და ღმერთი ადამიანად მოვიდა. იცი მისი სიღრმით, იმ სიღრმით, რომელიც ჩვენი ინტელექტისათვის არის მეტნაკლებად შესაძლებელი. ამიტომ ჩვენ იმისათვის, რომ გქონდეს სწორი პრაქტიკა, უნდა გქონდეს ეს პრაქტიკა გამტკიცებული უნდა იყოს თეორიული ცოდნით, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ არის საკმარის, როგორც წეღანას თქვი, და საჭირო არის კიდევ ორი რამ. ეს ორი რამ
შეიძლება მოკლედ ესე ითქვას. პირველი, ეს არის საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა, საკუთარი თავის შემეცნება, ამაში რა იგულისხმება და ვინახოთ სად ვიმყოფებით. იმიტომ რომ ქრისტიან ბავშვს მე ვარ გზა, ჩვენ უნდა დავდგეთ ამ გზაზე, მაგრამ გზის დასაწყისი უნდა მოვძებნოთ. როგორც ძაფის გორგალს ვერ გახსნი, თუ ძაფის თავს არ იპოვი, ისე ვერ დავდგებით ღვთისაკენ სავალ გზაზე, თუ გზის დასაწყისი არ ვიპოვეთ. სად არის გზის დასაწყისი? სადაც მე ვიმყოფები. ანუ მე თუ არ ვიცი სად ვიმყოფები სამყაროში, მაშინ ვერავითა შემთხვევაში გზის დასაწყისს ვერ ვიპოვე. ეს არის საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა ზუსტად. რა არის ეს რამდგომარეობა და სად არის ეს ადგილი? ჩვენში უნდა დავინახოთ ადამის დაცემულობა. ადამი რო ღმერთს დაცილდება, ის ღმერთთან კავშირის და ურთიერთობის უნარს კარგავს. თითოეულ ჩვენთაგანში ეს დევს. თუ ჩვენ არ დავინახეთ ჩვენში ადამის დაცემულობა, ანუ ჩვენი მდგომარეობა რეალურად ადეკვატურად თუ არ აღვიქვით, მაშინ ჩვენ ვერანაირად ვერ შევძლებთ, რომ ესე იგი საწყის პოზიციაში მოვიდეთ და დავდგეთ გზაზე, რომელსაც ქვია ქრისტე. ეს არის პირველი აუცილებლად გასაკეთებელი და მეორე, ეს არის ღმერთთან ცოცხალი პიროვნული ურთიერთობა. ამ ურთიერთობის გარეშე არაფერი არ იქნება და ეს ურთიერთობა არის ძალიან უცნაური. მე წაღამ თქვით, რომ ღმერთს აქვს უნარი მოვიდეს ჩვენთან და ჩვენ გვაქვს უნარი მივიდეთ ღმერთთან, იმიტომ რომ ღმერთის პიროვნება და ჩვენს პიროვნებანი ვართ. ღმერთი მოდის ჩვენთან, საოცრად მოდის. მე წაგიკითხავ სიტყვებს, მე სპეციალურად ამოვიწერე სიტყვები, რომელიც აი ჩვენ სახარებას ვკითხულობ, შეიძლება ეს მიჩეულია ვართ ამ სიტყვას, მაგრამ გამაოგნებელი, ეს არის გამაოგნებელი რეალობა, გამაოგნებელი სინამდვილე. საუბარია ღმერთზე, ყოვლი შემძლე, გალაქტიკების შემოქმედ არსებაზე და ნახეთ როგორ ამბობს. მიუგო იესუ და რქვა მას. ანუ ერთად მოციქულს ეუბნება. უკე თუ ვისმე უყვარდე მე და სიტყვანი ჩემნი დაიმარხნეს. ანუ ვინც ნამდვილი ქრისტიანია, ქრისტიანს ხომ უნდა უყვარდეს ქრისტე და მისი მცნებები ხომ უნდა აღასრულოს? ანუ თუ ვინმე არის ნამდვილი ქრისტიანი, ნახეთ რა ხდება მაშინ. მამამანცა ჩემთან შეიყვაროს იგი და მოვიდეთ, ანუ მამა ღმერთზეა საუბარი და ძე ღმერთზე, სამყარო შემოქმედზე, მოვიდეთ, მამამანცა შეიყვაროს იგი და მოვიდეთ მრავლობიჩი მისა და მისთანა დავადგრეთ, ანუ მისთანა ვიმყოფებოდეთ. ასევე მე ვევედრო მამასა ჩემსა და სხვაინ უგეშინის ცემელი, ანუ სული წმინდა ღმერთი მოგივლინოს თქვენ, რაითა თქვენთანა დაადგრეს, თქვენთანა იყოს იგი უკუნისამდე. ხედავთ რაზეა საუბარი, რომ ყოლა წმინდა სამება მოვიდეს ჩვენში და ჩვენში იმყოფებოდეს. და უფალი გეუბნება კიდევაც, სასუფეველი, ანუ ღმერთის სამეფო, ანუ თავად ღმერთი თქვენში ეძებეთ. ეს არის განსაცვიფრებელი რეალობა, რომელსაც ჩვენ ღმერთი გვთავაზობს. ესე იგი პირველი, რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ, დავინახოთ სად ვიმყოფებით და ადამის დაცემულობაში ვიმყოფებით. დავინახოთ ადამის დაცემულობა ჩვენში, ანუ ჩვენი უნარობა ღმერთთან ყოფობისა და აქედა ეს იქნება დასაწყისი ჩვენი გზისა. და თუ დასაწყისი ვერ ვნახეთ, ვერ დავდგებით ამ გზაზე, ამ გზაზე ვერ დავდგებით ნიშნავს, რომ ჩვენ არ გვექნება სინანული, იმიტომ რომ სინანული ნიშნავს განვითარებას ჩვენი საწყისი პოზიციიდან ღმერთისაკენ. ეს ერთი პირობა და მეორე პირობა, ვიცოდეთ, რომ ღმერთი ჩვენთან მოვიდა. და მოვიდა მთელი სისავსით, მამაი, ძე და სული წმინდა ჩვენში, მას ნებავს ჩვენში დამკვიდრდეს. და ჩვენში რომ დამკვიდრდეს, ესე იგი ჩვენ და ჩვენში თუ დამკვიდრდება, ჩვენ გვექნება მასთან ურთიერთობა, პიროვნული ცოცხალი ურთიერთობა, იმიტომ რომ ლაპარაკია მამა ღმერთზე, პიროვნებაზე, ძე ღმერთზე, პიროვნებაზე, სული წმინდა ღმერთზე, პიროვნებაზე. და როგორ წმინდა სვიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს, თუ ადამიანს არ აქვს ღმერთთან ყოფობის ცოცხალი განცდა რეალურად შეგრძნებითად, ის ქრისტიანი ჯერ კიდე არ არის. ანუ ძალიან მაღლა წევს ქრისტიანისათვის ნიშნულს, საიდანაც ჩვენ ვისწრაფებოდეთ. ეს ყველაფერი კი არა ართულებს მემოდადებო ქრისტიანობას. ეს ყველაფერი საოცარ ძალას მატებს თითოეულ ჩვენთაგანს, რომ ქრისტიანულად ვიცხოვროთ. იმიტომ რომ ჩვენთვის ქრისტიანობა, თუ ჩვენ ამას გავიაზრებთ და ამ გზაზე დავდგებით, იქნება არა ყოველდღიური რაღაცა რუტინა, რომ რაღაც ტექსტები ვიკითხო უბრალოდ, რაღაც გაუგებარი მარხვა, რაღაც საათობით დგომა, არამედ ეს იქნება ცოცხალ ართებასთან ურთიერთობის ცდელობა და ამ ურთიერთობის ძიება მუდამ. და ამ ძიებაში უფალი ყოველთვის პერიოდულად ჩვენს გულს ეხება და გვაგზავნებს, მე შენთანა ვარ, ნუ გეშინია. და ეს შეხება არის სიხარულის, იმედის, ბედნიერების გამომწვევი და დაუტევნელი ბედნიერების გამომწვევი, შეიძლება ასე ითქვას. და მეორე უკვე, ჩვენთვის ქრისტიანული ცხოვრება იქნება არა ყოველდღიური რუტინა, არამედ იქნება საოცარი მაძიებლობა. ლოცვა იქნება არა ტექსტის კითხვა, არამედ ყოველი სიტყვის ღმერთთან მიტანა, საოცარი განცდა. მარხვა იქნება ღვთის სიყვარულის გამოვლინება ჩვენი მხრიდან და ერთგულებისა. და ეს ყველაფერი ჩვენს სიცოცხლეს გააბედნიერებს, გააცისკროვნებს და
ჩვენ გახვდებით მართლაც ნათელი ამა სოფლის არითაც უამრავ ადამიანს ექნება უკვე ჩვენს მიერაც შესაძლებობა რომ დაინახოს მარადიული ღმერთი და კვლავ ისინიც ღვთისაკენ წავიდნენ. თუ ესეთი ადამიანები იქნებიან საქართველოში ბევრი, მაშინ ივერია გამწყინდება. ეს არის სწორედ ივერიის გამწყინება. ჩვენ მაშინ ვეღარ ვნახავთ დადგუნულ ცაცოწარკვეთილ დეპრესიაში მყოფ და აგრესიულ ადამიანებს, რომელსაც ყოველ ნაბიჯზე შეხვდები ქუჩაში. ჩვენ ხედავთ დავინახავთ გახარებულ ბედნიერ ადამიანებს, რომლებსაც ერთმანეთი ეყვარებათ, რომლებიც გაუწვდიან ერთმანეთს ხელს გაჭირებაში და ერთად ამოლენ აი ამ გაჭირებიდან, რომელშიც ჩვენი სამშობლო იმყოფება. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი შეეწიოს ჩვენ სამშობლოს თითოეულ ჩვენთაგანს, ქრისტემ დაგვლოცოს, გაგვაძლიეროს. მომავალ შეხვედრამდე. ტელეკომპანია ქართული არხი წარმოგიდგენთ. მთელი ჩვენი არსება უნდა იყოს მობილიზებული იქითკენ, რომ ჩვენ როგორმე ქრისტეს შევხვდეთ. პასუხები კითხვებზე, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანს აინტერესებს. მერთან, ცოცხალი პიროვნული ურთიერთობა. პიროვნება კი არა ვარ განცალკევებული ცალკე, როცა იერარქიაში ვარ, მე ეკლესიის წარმომადგენელი ვარ. წავე შეკითხვები და თემები საინტერესო განხილვა. როგორ გინდა გააგებინო, რომ არ შეიძლება ჰომოსექსუალიზმი, არ შეიძლება სხვის ცოლთან დაწოლა, არ შეიძლება ზოოფილია. როგორ გააგებინო? უყურეთ დეკანოს თეოდორეს საავტორო გადაცემას ქრისტიანობა დღეს. მასთან, ანუ ღმერთთან, როგორც ადამიანთან, მივდივარ როგორც მოწაფე.